თქვენ არ ვიცით, თქვენ არ ვიცით ნახეთ თუ არა თქვენ განცხადება ევროკავშირის მინისტრ საგარეო საქმეთა მინისტრების სამწუხაროდ ჩვენ და სამწუხაროდ სავალალოდ ევროპის მთავარი აღმასრულებელი ორგანო ევროკავშირის აღიქვას ამას ერთმნიშვნელოვნად პოლიტიკურ დევნად. ეს არის ცუდი საქართველოსთვის, ეს არის ცუდი ჩვენი საერთაშორისო პოზიციებისთვის, ეს არის ცუდი ჩვენი მომავლისთვის. ყველა ადამიანი, რომელიც ჩადის დანაშაულს, ის ადამიანი უნდა წავიდეს ციხეში, ეს ერთი. მაგრამ ჩვენი პრემიერ-მინისტრი ისეთი განცხრომით ლაპარაკობს, დაჭერებს, ისე მოწონს ეს ფაქტი, რომ ვიღაცებს დაიჭერა, ისე ყვება ამას ყველა ინტერვიუში, რომ ხანდახან გონია, რომ რაღაცა სურეალისტთან გვაქვს საქმე. შეუძლებელია ნორმალურ დალაგებულ ადამიანს ასე უხაროდეს ვინმეს დაჭერა. დაჭერა არის პროცესი სამართლებრივი, უსიამოვნო პროცესია ძალიან. ყველა მთავრობის დროს ეს ხდება და თუ ადამიანი დანაშაულშიც ბუნებრივია ყველა ქვეყანაში, მათ შორის დემოკრატიულებში, მაგრამ ამაზე ასე განცხრობით ამდენი ხარ ლაპარაკი და პრაქტიკულად არ ლაპარაკის არ ქონა. ბიზნესზე, ბარაკებზე თუნდაც, მუნიციპალურ პროექტებზე, ინფრასტრუქტურაზე, უმუშევრობაზე და სულ დღე-დღემდე ფიქრი დაჭერებზე. მე ხა არ მინდა რაღაც სხვა რაღაცაში გადავიჭრა, მაგრამ მინიმუმ ეს არის ძალიან არანორმალური მოვლენა, უცნაური მოვლენა, მეტი რო არ თქვა. და ამიტომ ეს ეხება მერაბიშვილს და ყველასაც. ყველა ვინც რამე, ყველა ადამიანი კანონის წინაშე არის თანასწორი. მაგრამ ეხა ამას რო პოლიტიკური სარჩული აქვს, ეხა მე მგონი დიდი თეორია ამას არ ჭირდება, იმიზა გამომდინარე რაც არის წაღერებული ხო ასე. მე კიდევ ვთხოვარებ, რომ ყველა ეს პროცესი, სამართლებრივი პროცესი არის ჩვეულებრივი რაღაც, მაგრამ ჯერჯერობით ყველაფერს, რასაც უყურებთ, ყველაფერს ბედუკაძე როცა გარეთ არის, მეგობრებო, და როცა გარეთ არის, როგორც გმირის პასპორტი ლამის და ლამის ტრიბუნიდან არის გადმოსულია და გვამუნათებს, თავარი მწაებელი ხო, თვითონ აწევდა, თვითონ გადაიყო, თვითონ მონაწილეობდა, თვითონ დადგა, თვითონ გააკეთა. მეტი რაღა უნდა იქნა, ხა რეჟისორი თვითონ არის, მონაწილე თვითონ არის, თავარი მსახიობი როლის შემსრულებელი თვითონ არის და პროდიუსერი თვითონ არის. ამ ყველაფერს ხო? ეს კაცი დღეს არის ლამის ოსკარზე ნომინირებული საზიზღარი დანაშაულისთვის და გმირად არის გამოშვებული. ხა მეტი ეს უკვე თავისთავად გამორიცხავს იმას, რომ ობიექტურ კრიტერიუმებით მიუდგეს ყველა ამსახველს, ყველა ვინც ვინმეს აწევდა, ავიწროებდა, ან ჩაგრავდა, ან ყველა ადამიანმა უნდა აგოს პასუხი. მაგრამ კიდევ ერთხელ მოვარ, ბედუკაძე როცა გარეთ არის, ძალიან ძნელი აქვს სამართლიანობაზე ლაპარაკი დღეს. ჩემთვის ძალიან ძნელია სამართლიანობაზე ლაპარაკი, როცა ძალიან ბევრია, მათ შორის პოლიცია ვინ ჩვენ გაუშვით წაემბაზე. რამდენიმე ადამიანი კონკრეტული სახელები და გვარი დააბრუნეს პოლიციაში, ჩვენ გაუშვით, დავიჭერეთ, უბრალოდ დაიჭერეს ადრე წვედაფთავრობის დროს წაემბაზე და ციხეში იჯდნენ, სამსახური რა თქმა უნდა გაშვებული იქნა და აი ხა არამხოლოდ ციხიდან გამოშვებული ბერა, სამსახურში დაბრუნდნენ. ასე რომ ყველაფერს მივიგებთ ერთიან კრიტერიუმებით, ჩემზე მეტი ხომაგი ზოგადად სამართლის სამართლიანობის და სამართლის უნივერსალურ პროცესს არ აყავს. მაგრამ არსებობს აი ეს ბევრი კითხვა, რომელიც წარმოიშვა თუნდაც ბოლო თვეების პროცესთან დაკავშირებით და ეს კითხვა წარმოიშვა არამხოლოდ ჩემში ან ქართველების დიდ ნაწილში, ეს კითხვა წარმოიშვა ევროპას. როცა ჩვენ ვიძახთ, რომ საერთაშორისო ირულად მიდივართ ებას უბრალოდ დილიგულის კივილით, მაგრამ აგერ გამოვიდა ევროკავშირის მინისტრ საბჭო და ისინი იღებენ აღმასრულებელ გადაწყვეტებს, მათ შეუძლიათ მიიღონ გადაწყვეტება, ეხლა გაგვაფრთხილეს, რომ საერთოდ დაბლოკონ საქართველოს ინტეგრაცია ევროპაში. ეს იქნება ჩემთვის ყველაზე შავი დღე ჩემ ცხოვრებაში. და ჩვენ ამ დღესთან სამწუხაროდ ამ ბოლო განცხადებაში ნაკ ვარ ძალიან ახლოს. და სანამ ყველამ უნდა გამოვიგოთ და ეს დღე ყველამ ერთად ავიცოთ თავიდან. თავს ნუ მოვიტყუებთ, იმიტომ რომ სიტუაცია არის რთული, საქართველოს იმიჯი სამწუხაროდ ამდენ წლის წინ ნაშერები უარესდება და ჩვენ გვინდა რომ ეს პროცესი უკან შეობა. კადრები რომელიც ბოლოს გავრცელდა ამ მე ეს კადრები არ მინახავს. მე ყველა სამართლებრივი პროცესს მოწავდი სამართლებრივ ჩარჩოებში. მათი წარმოშობა რა თქმა უნდა დასადგენია. სიტუაცია ძალიან ორაზროვანი. ის რომ იარაღის სამალავებში თუ ყოველ შემთხვევაში თუ ოფიციალურ სამალავებში ლაპარაკი, მე არ ვიცი ხა იქ რა კონკრეტულად რა სამალავი იყო, მაგრამ ოფიციალურ სამალავებში რომელიც მართლა ჩემს ძალებს გაკეთა იქ რომ კადრებს არავინ არ წვირთავდა, ეს მეგონი ორი წლის ბავშვისთვისაც გასაგებია. დანარჩენი კიდევ ერთხელ მოვლენა არის ძალიან კარგი წინადადება, შეიქმნა საპარლამენტო კომისია, მათ შორის არამხოლოდ პოლიციის კომისია, პოლიციის გამოძიება, მოიწვიეთ საერთაშორისო უცხოელები, ამის სპეციალისტია და გამათ გამოიწვიონ ამ კადრების წარმომავლობაც, ჯიჰადის ვიდეოებით, სადაც ხალხს ეკმოქრებენ აფეთქებით და ძალიან საშიშად, რატომღაც ყველამ დაივიწყა ესა და ყველა სხვა დანაშაული, რომელიც ან ოქტომბრამდე, ან ოქტომბრის შემდეგ საქართველოში იქნა ჩადენილი. მე ყველა
ადამიანი, ვინც ავიწროებს სხვა ადამიანს, არის პირადად ჩემთვის დიდი პრობლემა და მტერი. საზოგადოების წესრიგის და ყველა იმ პრინციპის, რომელსაც მე მომხრო. მაგრამ ამას ჭირდება ობიექტური სამართლებრივი პროცესი და მე ამ პროცესის გამჭირვებლობის მომხრე ვარ მთლიანად. საერთოდ არ არანაირ ყოყმანიერ მაქვს ამ თემაზე. მე ნამდვილად ვიცი, რომ მთელი ცხოვრება ამას ვებრძოდი და რაც შემეძლება შევებრძოლებ მომავალში.